მოგესალმებით მეგობრებო და გიბრუნდათ გიორგი წამალაძე, აბა როგორ ხართ? დღეს ჩვენ გადავიღებთ Happy Wheels-ის ვიდეოს. აქ გეტყვით დალაიქოთ ვიდეო და გამოიწეროთ არხი. ჩემი დიდი თხოვნაა და რაც შეგვედით 50 გამომწერზე, მაგას შეძავ ძალიან მალე CG რომ მოვა. როგორც ხედავთ, აი ამ კაცზე ბევრი დავხურე და მოდი ეხა დავხუროთ მეათე ვცადოთ. იმიტომ რომ მეათეს დიდი ვიდეოს გარეთ და ახ არ გამომივიდა, ამიტომ კიდევ ეცადოთ, მოდი ვიდეოში. წავიდა. ვახ ვახ ვახ, ფრთხილად, ფრთხილად, ფრთხილად. მოვკვდი სამწუხაროდ. შეიძლება ვიდეოში, მეგობრებო, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება ვიდეოში რემონტის ხმები ისმოდეს, იმიტომ რომ ჩემ ეზობელს რემონტი აქვს და ამიტომ ეს არის, რა ქვია, შეიძლება ხმა გამოვიდეს. რემონტი აქვს, დიახ, და შეიძლება ხმა გამოვიდეს, ამისთვის დიდ ბოდიში გიხდით. და მალე, მეგობრებო, გამოვა ახალი სერიალი და მაგ სერიალის სახელი იქნება აი მე გეტყვით მოკლედ როცა მაგ სერი ან ხვალ გამოვა ეგ სერია, ან ზეგ გამოვა ახალი სერიალი. მაგრამ კაი სერიალი იქნება, რადგან ხო კარგი რაღაცეები იქნება მოკლედ და დაელოდეთ და ღამის ვიდეოებიც მალე დაიდება. ძალიან მალე და მეგობრებო, გადარჩენის ვიდეოები ალბათ ყველას მოგენატრათ, დიახ, გადარჩენის ვიდეოები ალბათ ყველას მოგენატრათ, უეჭველად მოგენატრებოდათ. და ანუ ვერ ხერხდება რაღაც ის გამო ვერ ვტურთავ რა გადარჩენის ვიდეოებს. და მოკლედ მე და შეჯი აუცილებლად გადავიღებთ გადარჩენის ვიდეოებს. რაღაც გამო არ იტვირთება, ჭედავს. და ამიტომ ანუ ვაპროგრამებ რა თავიდან, რომ ესე რა ქვია, კარგად დაიტვირთოს. ამიტომ ცოტა დრო სჭირდება და მალე დაიდება გადარჩენის ვიდეოც. დიახ. ანუ არის პროგრამება რა, ვერ პროგრამავ, რომ აი მაგალითად ალექსი გამოჩნდეს და რაღაცები, დიახ. მაგრამ მალე დაიდება გადარჩენის ვიდეოც. შეიძლება ან სამ დღეში, ან ორ დღეში დაიდეს. ან ოთხ. კარგი, მოდი ახლა ამას მივხედოთ. აუ, ეს ძალიან ძნელი ტურია, აი მაგარი მიჭირს მე. კარგია, წავედით, ვახ ვახ ვახ, ფრთხილად. კარგია. ესეც გავიარეთ. ესეც გავიარეთ. ოხ. ესეც გავიარეთ, ძალიან კარგი. ვახ. ვახ, ეს რა? What the hell? ეს რა იყო? What? მიღადავებით, რანაირი ტური იყო, ბოლოს რანაირია. ძალიან ძნელია ბოლოს დაგვერხა მგონი. ვახ. კაი, მოდი ჩავრთოთ შემდეგი მაპი რა. მოდი, ეხა ჩავრთოთ, არა, მოიცა, ეს გავლილი მაქვს. მოდი აბა მეცხრე ვცადოთ. ვახ. აუ, გადმოვარდი ველოსიპედიდან, კაი, არა უშავს. მოდი დავიტაკოთ ამას, რელაქს. ავიდე დავხტეთ მან და წავე. არა, აუ, დაიგე. შევედით, ეგ არის. ეხა ქვევით უნდა ჩავიდეთ. ვახ! რა არის ძმა? მიღადავებით, what? ეს რა ჯანდაბა? აუ, მიღადავები, ეს რა იყო? კაი, არა უშავს. ამ ჩახტმა უნდა მოვასწროთ რა. შედი, მიდი. აა! აუ, რა და მიღადავები რა მარტივს ვერ გავდივარ. კარგი, მოდი დავალოთ. ოპა, კარგი იყო. დალაიქეთ მეგობრებო ვიდეო და გამოიწერეთ არხი, ჩადი ბიჭო რა. კაი, მოდი, ეხა სხვა ავიღოთ. ვიდეოს გარეთ კი ვცადი, მაგრამ ხო რა, კაი, პირველი ჯერ. ვახ. ოპა! გადავრჩით, კარგი, წავიდეთ ახლა წინ. ეს ან წავიდე. უი, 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 ხო, ეს სულ დამაგვიწყდა. ვა! გადარჩი, არა! ჩავარდი. აუ, გადაოთ. ვახ. კარგია, წავედით. კარგია, მიდი, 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 მიდი. აუ რა, დებილია, რა გაკეთა. გადაოთ. წავედით, საჭმელებს ჩამივარ და გადაავთ. ვიღადავებით. მიდი, წავედით. კარგი არის, პირველი გავიარეთ. მიდი, მიდი, გიხვეწები. არა! აუ რა! მიდი. მიდი, გთხო. კარგია, ძლივს. კარგი, იქით უნდა წავიდე უკვე ვიცი. ახვდეთ. ო! თხილად ბიჭო გოგო. ვახ! ვახ, მედი გთხო რა, გავიაროთ. ვახ! წინ. კაი, ეხლა თხილად ვიყოთ, იმიტომ რომ ჯერ არ What? ვერ მოვიღე? არა და ფინიშის ისინი იყო, რა ქვია, გასავლელი. გადაობთ. რანაირად ანუ ფინიშის რაღაცეები იყო რა, გასავლელი რა და გავძვირი, აუ, გავძვირი კი არა, ბოლოში გავიდი და ყველას ავწდი რა. აუ რა დებილობა ვქენით. აუ რა ძროხას ავიდე. სულ პროდუქცია ვაფშე გადამივარდა. ახალი უნდა ვიყიდო. ვახ, ხელი მოიტეხა, მეღადავებით. მიდი. რითი ატარებს ფეხით? გაჩერე, კაი, მიდი. გავჯროთ. აა, რა? კარგი, ბოლო ტური მოკლედ. თუ მოკვდები, დავამთავრებ თამაშს. დავამთავრებ ვიდეოს, უფრო სწორედ რა. და მერე კიდე დაიდება რა, შეიძლება დღეს ვერ დაიდოს, იმიტომ რომ რაღაც საქმეები მაქვს რა, სადღაც შეიძლება წავიდე და დღეს შეიძლება დაიდოს კიდე, ან არ დაიდოს. ერთიც. ეხა თუ კვდები, ვამთავრებ ვიდეოს. წავიდა. აუ რა დებილობაზე მოკვდე. კაი, მეგობრებო, გემშვიდობებით ნახვამდის, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და შეგხვდებით შემდეგ ვიდეოში. ნახვამდის, დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. და მადლობა 63 გამომწერს, 63-ნი ვართ უკვე. გემშვიდობებით ნახვამდის.